სტრასბურგის სასამართლომ რუსთავი ორის საქმეზე თბილისის საქალაქო სააპელაციო და უზენაესი სასამართლოების მოსამართლეების მხრიდან დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის ნაწილში დარღვევა არ ცნო. გადაწყვეტილება ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დღეს გამოაქვეყნა, რასაც ოპოზიციის მხრიდან მწვავე შეფასებები მოჰყვა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თვლის, რომ გადაწყვეტილება ქართულ დემოკრატიას და სიტყვის თავისუფლებას საფრთხეს უქმნის. მე მიმაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში არის საფრთხისმცველი ქართული დემოკრატიისათვის და ისედაც ივანიშვილის მიერ გამოცხადებული ბრძოლისა, რომელიც დღიდან მოსვლისა მან გამოუცხადა სიტყვის თავისუფლებას ქვეყანაში, მაგრამ საბოლოო ჯამში არსებობს ასევე ბრძოლა, გრძელდება და ეხა მთავარია ქართულმა ოცნებამ და ჩვენ არ მივცეთ ქართულ ოცნებას ბოროტად გამოიყენოს ეს გადაწყვეტილებები, მიეცეს საშუალება რუსთავი ორ სამართლებრივად გამოიყენოს ყველა ეს ბერკეტი და გაასაჩიროს ზით პალატაში, ისევე როგორც მაგალითად ვანო მერაბიშვილის საქმე, როდესაც წააგო თია წულუკიანმა და მთელი ქართული ოცნება გვიმტკიცებდა, რომ ეს არ იყო საბოლოო წაგება და არამედ სწორედ პროცესი სრულდებოდა, როდესაც დიდი პალატა მიიღებდა საბოლოო გადაწყვეტილებას. სწორედ ეს სტანდარტი უნდა იქნეს გამოყენებული ეხლაც ამ შემთხვევაში რუსთავი ორთან დაკავშირებით, მაგრამ საბოლოო ჯამში ღარ ასა უნდა გააკეთოს ივანიშვილმა ქიბარ ხალვაში, რომ დემოკრატიის და გამოხატვის თავისუფლების მამად ვერ გამოდგება, ყველამ კარგად იცის, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად გვახსოვს ქიბარ ხალვაშის ხელში ყოფი, მათ შორის ჩვენი ხელისუფლების დროს რა დღეში იყო რუსთავი ორი. ეს ბრძოლა გრძელდება და ვერც ივანიშვილი და ვერც პუტინი საქართველოს საბჭოთა კავშირში ვერ დააბრუნებს. ეს ბრძოლა, რა თქმა უნდა, გამოიმარჯვებს და დასრულდება ქართველი ხალხის გამარჯვებით. ქუთაისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე აცხადებს, რომ სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება დემოკრატიულია. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება არის მისაღები, როგორიც არ უნდა იყოს ყველასთვის. სტრასბურგის სასამართლო და ევროპული სასამართლო ნიშნავს იმას, რომ იქ არის დაცული ყველანაირი დემოკრატიული საკითხები სამართლებრივად და აუცილებლად მისაღებია ყველასთვის აქ. როგორც არ უნდა მოგწონდეს თუ მოგწონდეს, ყველამ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ისე როგორც მიიღო სტრასბურგის გადაწყვეტილებამ. და რა შეეხება დანარჩენს მათ შეფასებებს, ეხლა მე რასაც უსმენდი ნაციონალური მოძრაობის ლიდერების შეფასებას, იქაც კი მიწვდნენ და სტრასბურგის სასამართლოს დისკრედიტაციაზე დაიწყეს ლაპარაკი, რაც ყოვლად მიუღებელია მათთვის არის ეს დამაზარალებელი პირველ რიგში და არა ქვეყნისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის. ყველა იცნობს ამ ძალას ვინც არის და რაც არის. ისინი არ ცნობენ არც კანონს, თუ არ აინტერესებთ ორი წლის წინ მიღებული გადაწყვეტილება, როცა აღსრულება შეჩერდა, ძალიან მოხარეულები იყვნენ და მაშინ იყო სტრასბურგის სასამართლო ძალიან სამართლიანი და კარგი, დღეს არ მოსწონთ და დღეს არ არის სამართლიანი. ყველა დაუშვებელი ასეთი სტანდარტებით საერთოდ პოლიტიკოსებმა ილაპარაკონ და ითამაშონ. მოსახლეობის ნაწილი სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას სამართლიანად მიიჩნევს. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ სააკაშვილის ეს ძალადობრივი რეჟიმის შედეგი კიდევ ერთხელ ევროპის სასამართლომ გამოიტანა ეს გადაწყვეტილება, რაც უნდა გამოტანილიყო. აი ამ ძალადობრივი რეჟიმის შედეგი მივიღეთ კიდევ ერთხელ. ეს ჩვენ წისულზე არ ასხამს წალს, ეს არავის არც ერთ ხარეს არ უნდა გაუხარდეს. კიდევ ერთხელ საქართველო დამარცხდა ამ სასამართლოზე, ისე როგორც დამარცხდა ეს კორტების თემასთან დაკავშირებით და რამდენჯერ უნდა წავაგოთ ეს სასამართლო პროცესები და ერთხელ და სამუდამოდ ქართველმა კაცმა ხო უნდა ისწავლოს ეს, რომ სააკაშვილის რეჟიმი იყო მოძალადე რეჟიმი და ერთხელ და სამუდამოდ ამ ხალხს უთხრათ, რომ გააჩერდნენ, დაწყნარდით, ახლა რაღაც რაღაცებს იძახიან, გაუმაგრდეთ, საჭმელები მოიტანეთ, თელიამ საუნო გამაგდეთ, რა უნდა ვის უპირისპირდებია. სტრასბურგის ინტერესი იყო და დაკვირვება, რომ ხომარ იყო ამ საქმეში პოლიტიკური მდგენელი. როგორც გაღმოჩნდა, დარწმუნდა სტრასბურგის სასამართლო, რომ აქ არისო პოლიტიკური მდგენელი და დასრულდა ეს, როგორც დასრულდა. ალბათ სამართლიანია, იმიტომ რომ საქართველოში ყველამ უნდა იცოდეს, კარგია სიტყვის თავისუფლებაც, მაგრამ საკუთრების უფლებაც აუცილებელია. ერთად პარალელურ რეჟიმში უნდა ვცეთ პატივი, როგორც სიტყვის თავისუფლებას, ისე საკუთრების თავისუფლებას და ყველაზე წინა პლანზე მთელ მსოფლიოში, საიდანაც მოაქვთ გამოხატვის და სიტყვის თავისუფლება, იქ არის უპირველესი საკუთრების უფლება. ორი წლის წინაცაც იყო მაგი მასე და შეინარჩუნა ნარგებიდან და ახლა უკვე დამტკიცდა კიდე. იქ 6-ით 1 ყოფილა და 6 კაც რო ხელსაწერს, ეს არის სინამდვილე. რამდენმე ადამიანმა თუ მისცა ხმა, რაღაც იქნებოდა იქ ისეთი სიმართლის მარცვალი, მე მგონი, ხო?
სიტყვის თავისუფლებას, ახლა უშვერი სიტყვები, ეს რაც არ არის მიღებული, ნამდვილად მიუღებელი არის და დანარჩენი ახლა ყველას თავისი აზრი აქვს და მხარეებს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების დიდ პალატაში გასაჩივრებისთვის სამთვიანი ვადა აქვთ. თუ გადაწყვეტილება აღნიშნულ ვადაში არ გასაჩივრდა, სამი თვის შემდეგ შევა ძალაში. ქიბარ ხალვაშმა სასამართლო დავა 2015 წელს დაიწყო.